ფილმს წარმოგიდგენთ აჯერებით კომი. გახმოვანებულია აჯერენეთ კომის მიერ. ლენა, ტორტი გამოვაცხე. мама შენი თუ არ დაგირაკავს, კარგად აიმახსოვრე. ის არც გჭირდება. თურქული დამწყებთათვის. ოჯახის მარჩენალი მე ვარ. ზო, ახლა მიდი სანთლები ჩააგრე. ბავშვობაში ყოველთვის ნორმალურ ოჯახს ევოცნებობდი. ისეც როგორც მარგარინის შეფუთვებზია. ტორტი დაიწვა. დაბადების დღეს გილოცავ ჩემო პატარა კიდრო. მადლობა. მაგრამ დედა ჩემს არ უყვარდა ყველაფერი ნორმალური. ეს რა არის? ჩაიწვე. ეს ანიშნავია. ყველაფერს აკეთებდა, რათა პოლიტიკურად აქტიური გამოსულიყავი. ხო, ზოგჯერ მშობლების გეგმები არ მართულდება. 19 წლის ვარ, არანაირი სიყვარული. ანტიდეპრესანტებს ვიღებ და მზისგან ვამპირის მსგავსად ვიმალები. გუგა, შეიძლება შემოვიდე, თუ მასტურბირებ. დღისით? ეს რაში მჭირდება, დედა? ისევ მოხუცივით ლაპარაკობ. ფრინდარი მოვიდა. ცხოვრებამ კარზე დამიგაკონა, მე კი მზად არ ვიყავი. არაფრისთვის. ფრინდარი ჩემზე სამი თვე ზრუნავდა. მას პოტენციური თვითმკვლელების ჯგუფში შევხვდი, სადაც დედამ გამიშვა, როცა პურის დაჭრის დროს შემთხვევით თითი გავეჭერი. აი ესე. ფილმის ანახავად არ მივდივართ. ჩვენი იუბილესთვის უკეთესი იდეა მაქვს. რა იუბილე? სამი თვე ფიზიკური კონტაქტის გარეშე. მე წამოვიღებ. საქმე ცუდადაა. ახლა იტყვის ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადავიდეთო. ხომ ზის დებნელება ძალიან რომანტიკულია. ფეხზე ხელი დამადო. ძვირფასო. წარმოვიდგინე აქამდე სად ქონდა. ლენა, მიყვარხარ და შენთან დაძულა მინდა. როგორც ჩანს, ჩვენი ურთიერთობა დაინგრა. ეს შენ დალიე? არა, დედას მეგობრები არიან. გაცროდი სიბავის. კარგი. ხომ დამპირდი, რომ ორგაზმის კურსებს შეწყვეტდი. სარკე აიღე და შემოგვიერთდი. ან წადი. სარკეში ყურება. პასპორტი სად გაქვს? გუგა რა საჩქაროა? ყვანდილით მიბრინავთ. ბარგი არ ჩაგილაგებია. ნილსემ შეერია. ფრიდერიკი სიყვარულში გამომიტყდა. ანალიზირება. უცხო პლანეტური ფორმა. ნილს შემაშეკთხო. ატმოსფერო დაბინძურებულია, ვერ სუნთქავთ. როგორც კი შენ სამედიცინო დაზღვევას გადავიხდით, მაშინვე ფსიქიატრთან გაგიშვებთ. შეჯერდი, დედა არ მინდა რომ აქ დეიდა დიანა მიცხოვროს, თქვენთან ერთად მინდა. სკოლაში უნდა იარო, ამის გარდა მე დალენას გოგონების წეულება გვექნება. უბრალოდ უნდა აბერჩიოთ სადვისწავლოთ სხვა არაფერი. მოსაწყენი ხარ. ფრიდერი რეკავს. ვერ ხვდება რომ. გუგა, ასეთი ჩაკეტილი რატომ ხარ? მხოლოდ ის ფაქტი რომ ხორც ვერ ეხები შენს პრობლემებზე მეტყველებს. ასეა. უბრალოდ ვეგეტარიანელი ვარ. ხორცი, ხტოლვა, სიახლოვე, შეხება, ვნება. შემდეგ ჯერზე ცოცხალი ღორი იყიდე. უფრო გაერთობი. ნილს მაგიდესთან დაჯექი. კოშმარია. ფსიქოთერაპევტ დედასთან ცხოვრების დროსაც კი ვერ მიიღებ ფასეულ რჩევას. ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ მართალია. შეყვარებული არასდროს ყოლია. არავინ ყარებია. სედმეტად ძლიერი ვიყავი და მოუკიდებელი. სიყვარულის მსგავსი გრძნობისთვის სედმეტად ძლიერი ვიყავი. მაგრამ იქნებ ზედმეტად შებოჭილი ვარ.
don't dance, die Waffe macht. Ich bin kein guter Mensch. Jam ist der G, der mit Schwanzlücken sprengt. Hurensohn, renn, Huren, Hurensohn, renn. Ძალიან მაგარია. მართლა. რა, გონია გატყუებ? ასე გონია? კალებსკი? ალბათ ეს ჟესტიც სჭირდებათ. 50 ცენტი ასე აკეთებს. ზო? ესე? ო, მაგარია. შესანიშნავია. ჯე, მართლა, ყველა საჯობებ. ლეიბლები შენთვის ერთმანეთს დაჭამენ. მუსიკა გამრთე, შუა ღამეა. Leo, სახლში წადი. ჯემი უნდა მოიმზადოს. მიდი ხარ? ხვალ ჩემი დაბადების დღეა. საჩუქარი მაინც არ მაქვს. გასაგებია. რომ გთხოვი, აღარ შეხვდე მეთქი. ის მუსიკოსია. მუსიკოსი. შენს ტვინში ჩაძრა და დაგერწმუნა, რომ გერმანიაში საუკეთესო რეპერი ხარ. იქ მხოლოდ ჰიტლერი და ვამარცხე мама. ეს კარნავალი იყო. რამდენჯერ უნდა გითხრა? დედამისი მასაჟისტია და ლიფს არ ატარებს. ვინ? თვითონ თუ დედამისი? დედამისი არ მინახავს, მაგრამ мама მას ამორალურ ქალად თვლის. ის კი თითქმის არასდროს ცდება. და საიდან იცი ეს ყველაფერი? შევამოწმე. მის მინე გიყოფა ყველა შემოწმება, ვისაც ვიცნობ. ჩვენ სახიბათო ცხოვრება გვაქვს. мама, შენ პოლიციელი ხარ, მზვერავი კი არა. შენ კი ღირსეული ქალაქიდან ხარ და არასანაკვიდან. დამშვიდე. ყოველთვის მე მჯდი, როცა ქალის გარეშე რჩები. მე სავსები ჩემი ძლია. სავსები ჩემი ძლია. წინა კვირაში პაიმანზე ვიყავი. აბა რა მას ხელზე აკვეთე და ახლა გიკვირს რატომ აღარ გირიგავს. ყოველჯერ რა იმეს ამტრევ, ვინმე ზემან გაბადიმერებენ. არ ვიცი როდის უნდა გახდე ნორმალური მამაკაცი. რას მიყურებ? მაბადი. მაბადი ბატონო. მაბადი ბატონო. ჩემოდან იძე მოიღე. იდიოტი. გამარჯობა. სად ხართ? გამარჯობა დიდი. აქ ვარ, ჩემს ქალურ ციხეში. ჯანდაბა. ჩემი ბიჭი ნამდვილი განდეგილი გახდა. არა მხოლოდ ის. ლენა რაგადაში მაინც არ ცხოვრობს. აი გასაღები. ეს საქმეებისია. მათემატიკა ყოველ დღე აქვს, მაგრამ ერთხელ შეუძლია გამოტოვას. უკაცრავად? სახლში მეგობრების მოყვანა შეუძლია? თუ ვინმეს იპოვის კი? წავედით. ღმერთო დედა, პენისის ჩანთა დატოვე. გამარჯობა. რატომ? მაგარია, 70-იანების სტილშია. ორსულად ვარ. ასე ნელა რატომ დადის? ხილათ ვამა და სვისვამ. გამაბრაზა. დიდი, ნინა ჰაგენს გავარ. ეს ვეთ დროა. ხილათ. შეხედე გიჟია. ამ ალბანელებს რა უნდათ? სიჩგერის ლიმიტი 30 კილომეტრია. საინტერესოა. იდიოტი. ოფიცერი შეურაცხო. თავზე ჰიჯაბი აქვს? სადი სანამ არ აგოფეთქეს. ეკლესიაში მეც დავდიოდი. ადრე ყველაზე მარტივი იყო სასმელი შავნა. ძრაფად,
წრეში დადაგე. გოცნა. კარგი, მორჩა, წავედით. მინმა სიმპათიური უცხოელი ჩამომიყვანეთ. რომელი ტერმინალია? მე-15. გამარჯობა. შეიძლება რაღაც გითხოთ? დიახ, დანამშვიდებელი გაქვთ. ფრენის გეშენიათ, არა მომწამლავი აირების. სამწუხაროდ არ გაქვს. მე მაქვს 13-ია. მე 1-დე. როგორ? ერთად არ იყიდე? კი. შენგან რაც შეიძლება შორს. არ გაგვიმართლა. შეიძლება? მხოლოდ რეგულარული კლიენტებისთვისა. მაბადეთ. გამარჯობა. მე შენ გიცნობ. თავს მომაბეზრებ. შენ შუათით იმაჩვენებოზო. შენი იდიოტური სახე როგორ დამავიწყდა? კიდევ ერთხელ ბოს დამიწახებ და პირდაპირ ფეხებს შევამიიღებ. რა თქვი ლესბოსელო? მორჩა, აქ ვერ დავრჩები. დედა თავისუფალი ადგილი არის? რა თქმა უნდა, შამპანური შევგოთე. ბარი ქონიათ. ფულს მას ესხებ. მაგარია. დედი თვითონ ბრინავი ჩემზე იცინის. შენ რა დედი გოს გამოეკეცი? გაჩომდი. სიმშვიდე შევინარჩუნოთ. იაგ მურგაზეთ იმამეცი. პლეიბოი წამოიღე. მხოლოდ ინსტაილი. დუდუები არის? აი, ჩემიდან აიღე. რა შეგჭირდება? ნიგერები რომ დაგვესწნენ თავს. ჯემ, ჩვენ ტეჰელანში მივდივართ. იქ აზიელები ცხოვრობენ. მაშინ წვრილთვალებიანები რომ არ დაგვესწნენ თავს. ქალბატონებო და ბატონებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება. მე მირტე ჰერმსტორფი ვარ. ფრენის დროს თქვენი ბორტგამცილებელი ვიქნები. ეს ჩემი ადგილია. ამ ხაზამდე გასაგებია? 12 საათი და მოვიშორებ. ქალბატონებო და ბატონებო. გთხოვთ შეიკარეთ უსაფრთხოების ღვედი, რადგან турбулентур ზონაში შევდივართ. საშიში არაფერია. ჯანდაბა. ჩვენს თვითმფრინავს გაცილებით ძლიერი турбулентურობის ატანა შეუძლია. მაბადეთ. ჯეიმს ტრეკში ეშვი. ღვედი შეკვრა მინდა. ღმერთო. ეს ვულკანის ფერფლია. ახალ ამბებში ვინახე. გალბატონო. ძრავია პეთკდან. ახლა კი ახალი ამბები. საღამომშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო. მგზავრები და სასვენებლად მიფრინავდნენ. რამდენიმე საათის წინ ინდოეთის ოკეანეში თვითმფრინავმა იძულებითი დაშვება განიცადა. ექსპერტებმა ამას ნამდვილი სასწაული უწოდეს. 4 ახალგაზრდა უგზო უკვალოდ დაიკარგა. გერმანელი გოგონა და 3 მიგრანტი. დარჩენილი მგზავრებიდან არავინ დაზარალებულა. გზელში დაბრუნებამდე მათ ანდამანის კუნძულებზე სასტუმროში განათავსებენ. ნამდვილი საშინელება იყო. ძრავი აფეთქდა. ჟანგფადის ნიღბები ჩამოსევდა. ბორტგამცილებელი ყირო და სწრაფად. მე კი გავიფიქრე. მართვა ჩემოსაზილი ამბები და არაყი ერთად მივიღე შესაძლოა ჰალუცინაციები დამაწყო. ყველგან წყალი იყო. ჩემი გოგონა იქ დარჩა. ანდამანის ზღვა, ინდოეთის ოკეანე. ჯანდაბა დაშრილი ვარ?
Ara es tomatis tsvenia. Tsatsghalia to mkudari. Blöd. Ja, und rufe ich her. Ratom hat Sirene bis zum Armesmis. Mali Maulin. Ihr Murgar geht her. Geh wieder. Ara, und da wird Rata das Rova mir wird. Normal, Rixante, Lepani Mainzaris. Aki den Erchens. Gmerta chema. Chemi kanistis chojoxeti. Chandaba. Jem, dabrondi. Araperia, kargat var. Khale. Sheteva gaqs. Ena blukhar. Baba diet, me mindoda metkva, me. Me. Ena bloa. Sadwart. Ძალიან ცხელა. Ალბათ ტროპიკებში. ხო, მე კი მეგონა რომ ფინეთში ვიყავით. იეგ მურნევში დარჩი. მე ლენა ვარ. თქვენ? ჯემი, მაგრამ შეგიძლია შეფი დამიძახო. მე კი მე. საჭირო არ არის. თქვენ თალაპარაკს მაინც რა ვაპირებ. კარგი. Sandaria. Vern prenebi, mašolebi. Costa. Perzenia? Magari ez aiden jar. Berlini, Stenglitzi 41. Cleo zitznov? Ara. Rašna serba zeipens. Akaravina. Sarta daravin. ჩანდება. გამაგდილენა. როგორც ჩანს, აკარავინა, ვისაც აბსტრაქტულად აზროვნება შეუძლია. ნავიღობით. პირველი ჯგუფი საჭმელს მოძებნის, მეორე კი ცეცხლს დაანთებს. მე კი ორივე ჯგუფის ხელმძღვანელი ვიქნები. კარგი, აშკარად ფიურერი გჭირდება. ხო, ლიდერი. სანა ბიროშევა მოწმოთ. მაპატია, მაგრამ მე სხვა გეგმა მქონდა. ძირფასოკენ. ჯიმ, და გეგმა მხოლოდ ერთია. ქალები კაცებს ელოდებიან. არის აქვენ მე. შეჩერდი. უნდა შევამოწმოთ, შეიძლება თუ არა დალება. ძალიან მაგარი არა? რა? იქ. ეს ბოლოა, ხო? არ ვიცი, რუსი უნდა გაიხადო. ძალიან სექსუალური გოგოა, სექსო. ალუბლის კომპლექტი. ზუსტად დღეს რატომ ჩავიცვი? შიშველია, შეტრიალდით. Strapat. მაგრამ რაღაც ვიპოვეთ. ღმერთო, ნეტა ლექსიკონი, ანტვენი. აქ ვიახლოს კოხია. არის აქ ვინმე? კერძო საკუთრების შესახებ რამე გსმენია? პასპორტში მშიშერე გიწერია. უკაცრავად ეს კუნძულია. ჯანდება და უსახლებელი კუნძული ირგვლივ კი ერთი წესიერი გოგოც არ არის. ძანდიშენი. აქაურობას დალაგება არ აწყენდა.
geputzt. Andamanis anthropologta assoziatsia. Ragatsas ikulavden, magram ras. Albat maimunebsen ertujredian organizmebs. Specialisti gaxti? Es zueli stereo sistema. Es radio mimgebie. Desmit? Hallo? Desmit? Gesmit? Gesmit? Ria. Თქვენ ვრა უშნეიდერი ხართ? მე რა. ოს თურქი პოლიციის დეტექტივი. ღმერთო, უნდა ამოვიცნო, ვერ შევძლებ. რა ადგილობრივი პოლიციიდან არ ვარ. თქვენ გიცნობთ. იმ მანქანაში იჯექით. ის იდიოტი ხართ. ჩვენი შვილები იპოვეს. რა? სადარიან? ჯემ, იაგმურ, კომერდა შევდით. არა, კონძულზე გავიჭედეთ. კუკა? დედა, ეს გიჟები ვერაფერს აკეთებენ. კუკა. ცოტა დისმის. თქვენს გარდა ვინმე არის? არა, აქ სასტუმროებიც კი არ არის. თქვენს ბევნას ვცდილობთ, ნავზე გადამცემი იყო, მაგრამ სიგნალს ვერ პოულობთ. კიდევ დიდხანს. მამა? არ მესმის. მამა. დაატრიალე. პატრიალე. მამა. ოჯახ. ვერც კი წარმოვედგენდი, რომ ყველაფერი გაცილებით უარესად შეიძლებოდა ყოფილიყო. მარტო. კაპანგში. ფეისბუქისა და ტვიტერის გარეშე რამდენიმე საათს გადაიტანე. მაპატეთ. ამ კონსულებზე ყოფნა ხომ უსაფრთხოა? კი. იქ ველური ცხოველები არ არის ხომ? კი, კი. არაფერი ემუქრებათ? კი, კი. ველაფერი კარგადაა. კარგი ქვეყანა. კარგი საჭმელი. ესე იგი, ველაფერი კარგადაა. ერთი სიტყვაც ვერ გავიგე. და კონსოლზე კიდევ დიდხანს მოუწევ დარჩენა. კონსოლი. დიდხანს. არ ვიცი, ერთი ორი დღე. ტაილანდიდან დიდ მანქანას ველოდებით სიგნალის დასაჯერად. შესანიშნავია. ყველაფერი კარგადაა. ბავშვებს თავგადასავალი ექნებათ, ჩვენ კი რამდენიმე საათით გართობას შეძლებთ. და რუჩს მივიღებთ. გამარჯობა. დორის საჩუქარს გიტოვებთ. ანდერც. ჩემს ყველა ციგნს ნილსი მიიღებს. ალისას ავტოგრაფი ჩემთან ერთად მოკვდება. თქვენ გემოვნება მაინც არ გაქვთ. დაუსახლებელი კუნძული. სულელი ანტისოციალური მაჩო. ენაბლუ, რომელიც ამავდროულად უტვინოა და გოგონა. შესანიშნავი ლარნაკი ვიპოვე, გიჟია. გადარჩენის შანსი რამდენად მაქვს? ეს რა იყო? იაგმორ, შიგნით დარჩი. ჯენ! ამ კუჩი დინამიტები იყო. ეკოსისტემაზე არ ვფიქრობ. არა, მე ვარ აქ უფროსი. მე, შეხედე. არის. უამრავი თევზია. შეხედე. ხედავ? ბევრი თევზი. იქნება ეს სახეობა გადაშენების პირასაა. გეყოფა წუწუნი, გაჩუმდი. გეყოფა წუწუნი, გაჩუმდი. იქნებ ვინმე დამეხმაროთ. მოვდივარ. ცეცხლიდან თედა რეცეპტი გაიხსენე. ხო? იმიტომ რომ ქალი ვარ. სტრაპაც დავლობ. ან ჩემოდანი. იქნებ იქ პისტოლეტია. James ist ein kleiner Verrückter. James ცოტა თიმოწყენილია. გერმანიაში ყოფნა არ მოსწონს, მაგრამ ისეთი სულელი არ არის როგორც ჩანს. დიპლომი აქვს? არა, ჯერ არა. გერმანულმა სკოლამ წინანიშნები არ გაითვალისწინა. დიდი ჩანს. რამდენი წელი გავიდა? სამი. თქვენი ფოტოები? ეს ლედი გაგას კონცერტიდანაა. შესანიშნავი სუპერ კონცერტი იყო. ამ ფოტოზე კი?
Und hier, da sind wir beim Friseur. Melira basi katavt. Debs gavartara. Zogjer vers ki amchneven deda Romelia. Ja. Dier, dier. Tana tolebi vitkhert. Martla. Matlaba. Ikheli des gali unda igos. Ბავშვები ნარკოტიკებით და ალკოჰოლით იბადებიან და არა ველურ ბუნებაში ყოფნით. ზოგჯერ სიკვდილი დროზე ადრე მოდის. რას გოლის ხმავთ? ჩემი მეუღლე. მაბადეთ. მეც დამკარგე ქმარი. უბედური შემთხვევა? არა, განქორწინება. სამწუხაროდ. Უპირველესად, აღარანაირი სექსისტური რემარკები. შევთანხმდით, გადარჩენისთვის ერთმანეთს პატები უმდავცეთ. მეორე. მე უნდა ამცე პატები. მე. გაიგე? და დემოკრატია? წმეული რასისტები. გამემშვიდობის. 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 კარგად. კარი გატეხილია. ვიცი ეხ და დროსენ პენ? გერი დაიძინებ? აა, სუფთა ჰაერზე ძილი მიყვარს. ახლოს ტარანტულებთან, შღამიან გველებთან და დანარჩენ უსამართლო შეზისღებულ საოცარ არსებებთან. ასე მიყვარს. ძალიან მიყვარს. ვიღაც ტრამზე უკრავს. ასეთი არჩევანი მაქვს. გარეთ მოკვდე ან ორ დებილთან და ფაშისტთან ერთად დავიძინო. იმედი მაქვს არ გამაუპატიურებს. მარჯვენა კასრში ცუდი წყალია. თუ ის მოგინდება, დამარხე, თორემ ველური ცხოველების ყურადღებას მიიქცე. გავიდეთ, როცა ჯემი მომა. ჯემმა გუშინდელი ხმის წყაროს გარკვევა გადაწყვიტა. ნანობ რომ ვუთხარი. უკვე გული მერევა იმისგან, რომ ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ისიღებს. ჯემ, ყოველთვის ჯემი. რას ფიქრობს ეს იდიოტი საკუთარ თავზე? შეხედვა არ მინდოდა. მაგრამ ვერ შევძელი. ეს არასწორია. ცოტა პრიმიტიული ერთუჯრედიანისკენ. მაბადი. მიდველ თვალებ. ხა, რა თქმა უნდა. არა, უბრალოდ წასვლა გვინდოდა და ნერვიულობა დავიწყე. იქნებ რამე დაგემართა. ამიტომაც გადავწყვიტე, ასე ვთქვათ, ჩავრეულიყავი. ჩავრეულიყავი. გერტნილი ხარ. კარგი, არადგან დაასრულა, შეგვიძლია წავიდეთ. იქ არ მინდა. დემ შვიდი ალბათ ნავები ყავთ.
და იქნებ საში შები არიან. კარგი რა უბრალოდ აბორიგენები არიან. მალე მაინც დახოცავენან, ცივილიზებას მოახდენენ. ცივილიზებას. ლექსიკონმა ჯობს გაჩუმდეს თორემ, მაგულადურაში ჩავაბარებ. დინოზავრის ნეხვიძაისვი. ეს ბუნებრივი ნიღაბია ულტრაისფერის ხივების მიმართ. მახინჯია. ჯანდაბა. რას იფიქრებენ ახალგაზრდა სიმპათიური მილიონერები, რომლებთან ერთადაც აქ გავიჭედა? საკუთარი თავის კონტროლი სრულიად დავკარგე. ჯუნგლებში მიგრანტების ჯგუფთან ერთად შევდივარ. შესანიშნავად არიან. იქომ არც ნარკოტიკებია და არც სასმელი. საერთოდ არ ნერვიულობ. რა კარგია, თქვენც კი გეგვთ საზღვრები. რა თქმა უნდა, ნარკოტიკები მხოლოდ ჩემთან ერთად. მადლობა ღმერთს. აქ მხოლოდ პენსიონერები არ არიან. გამარჯობა, მე ივანი ვარ. სერფინგი სწავლა ხომ რგინდა? გასავლი. თქვენ სცადეთ. შეიძლება. კარგი. ის რომ 20 წლისა. მერე რა? 10 წელი ხოა არაფერია. მოგცანთ არა? ანა მონდენესაც ურაო კოსტუმი შრება. შეგიძლიათ? რა მე ესე გითქვენ? რა თქმა უნდა. ივანი ხომ წავიდა? საღამოს ჯაზ ბარში ხომ არ წავიდეთ? კარგი ჩანს. ჯაზ ბარი? ის ხომ მოხუცებისთვისაა. უფრო უფროსებისთვის. არამე დისკოთეკაზე წასვლა მინდოდა. ამბობეთ მაგარიაო. დისკოთეკა? ო, ცეკვა ძალიან მიყვარს. არ წამოხვალთ? არ ვიცი. იდიოტი ნუ იქნებით, მისტერ რა? ოსტურკი. ოსტურკ. ცეთა ქვემოთაც. ტანტრა იოგის ვარჯიშებზე კუნთები დამეჯიმა. ამელოდეთ. აკეთ. შეხედეთ. ეს რა დროა? ნეტავ მოკალაკეობის ტესტი როგორ გაიარა? ჯანდაბა კანიბალები არიან. ჯემ პრიმიტიული საფალი და სხეულის აბრძოლო საღებავები არნიშნავს, რომ კარგი, კანიბალები არიან. კარგი. უნდა გავიქცეთ. დამშვიდით. უკან უნდა დავბრუნდეთ, კარგი? სრაბად, იაგმურ. დამშვიდი. გაი კეთი. მამას ყველაფერს ეტყვი. უნდა დაგვიცვა, გითხარი რამე. რადგან სიგნალი არ გვაქვს, ისე უნდა მოვიქცეთ როგორც სერიალ დაკარგულებში. თაზე ავიდეთ. სიგნალის დაჭერას აქედან შეძლებენ. დელით ექსპედიციაში მივდივართ. მაგარია. პირველი რთული სიტყვა. მოვეწონე, თვალებზე ეტყობა. დავნაზლებდეთ, რომ სექსი გვექნება. ეს ჯადოქარი მოგეწონა? არა, უბრალოდ მინდა ჩვენო ვინ არის აქ ტარზანი და ვინ ჯეინი. დამალოდეთ. ცოტათი გავერთობი. ისეთი ტრაკი აქვს, რომ იდგება.
ოცოდეთი 48 საათი არ გამიტავებია. სწრაფად. ჩანდება ბოლოს თვითფრინავში იყო მგონი. მე გუშინ. მოიცა როდის აწელში ხომ არა? არა გარეთ. მე მუსლიმანი ვარ. ლოსიონი მჭირდება. შეხედე შეგიძლია აქ შეყო? ახლა რეკორდს მომყარებ. სპერმატოქსიკოზის გან მოკვდები. შენი ძალიან კარგად მისმის ირგვლივ ისეთი სექსი გოგოები არიან და მოიცე ჩემს და სექსუალური უწოდე. არა ის მახინჯია რა? უინტერესოა ჩემთვის. უინტერესო. დავნაძლებდეთ? არა არ მინდა. მოგიწევს. ბრადო. იმიტომ რომ ძალიან მომეწყინა. გარგი. მაგრამ მე მხოლოდ სნიკერსი მაქვს. გარგი, თუ წავაგე ფათიანს მოგცემ. არ შემოგხედავს. მისთვის მდაბიო და უინტელექტო ხარ. ხო, აბა რა შესაძლოა გარეგნულად არ მეტყობა, მაგრამ ძალიან ჯგუიანი ვარ. საშინელის უნი გაქვს? შენც? ხო, მაგრამ მე კაცი ვარ, შენ კი შენი ოცივე გაბა ამყრალე. ცხოველებს იზიდავ, მომშორდი. შეყვარებული ყავს. სერიოზული არაფერი გვაქვს. რა იყო? უბრალოდ გითხე. და შენ ყავს? რას ამბობ? მე მუსლიმანი ვარ. ჯემ, მოდი აქ. რა შეჭირდი? ჯემ, შიშველი ვარ. გოსტაკი მიყურებს. რომ მე უბრალოდ ძლიერა დაარტყი. გამგიტყარი არ მიუახლოვდე მეთქი, იდიოტო. რა მიძოდენა ბიჭვარო? რა მითხარი? დედა ჩემი შეურაცხყოფა მეორე დაღარგაბედო. არას დროს გაბედო, გესმის? ჯემ, მოკლავ. ჯემ, კომპლექტის მოუგვარებლა წესო არ შეიძლება. სამამდე ვითვლი, ჯემ. ჯემ. ჯან დაბაია გმურა, თუ მგააკეთეს? იმედი მქონდა რომ ძლიერი იყავი, მაგრამ არ ყოფილხარ. მოდი გამოვიცნობ. იტყვი რომ უბრალოდ ნაკაწრია. ძალიან შემეშინდა. ხეც გავდი. არ მინდა რომ ზღვების მსგავსი იყოს. ის განსაკუთრებული უნდა იყოს, ხვდები?
და საერთოდ არავის მივცემ მისთვის ტკივილის მიყანების უფლებას. ჩემი აზრი თავად უნდოდა, რომ ასე მომხდარიყო. ასეთ საცურაო კოსტიუმს ყველად არავინ იცვამს. აპროპო. მოიცა. ეს გუშინერ გეცვა? მომეცი. ყოველთვის დამაქვს სათადარიგო, რადგან ერთხელ ბარგი დავკარგე და შემდეგ... ამ საშინელებას რატომ იცვა? იმიტომ, რომ უკნიდან ნარცისე შენთან ამ თემაზე ლაპარაკს არ ვაპირებ. კომპლექსები გაქვს? რა? არა? რატომ? შესანიშნავად გამოიყურები. რამე სხვა შეიძლება? სტრინგი ან ლამაზი ბიკინი? ეს კომპლიმენტია? დიდი ძუძუები არ გაქვს, მაგრამ... მაგარია. ჯემ, ახლა ხანს კომპლიმენტი მითხარი, შემდეგ მიხვდი, რომ ემოციურად გაიხსენი და თვითონ შეგეშინდა. კარგი, ერთი მეორე ფრის არ მიშინია. ახლა კი ტრაბახობ. თქვენი დაცვა მინდოდა გესმის? დაცვა? როგორ გითხრა? არსებობს ასეთი სიტყვა. გამახსენდა და მოუკიდებლობა. გასაგებია, მაშინ რაცია მთაზე შენ წაიღე. კარგი, მარტივია. საით უნდა წავიდე? საით? ამერთო! ჯემ! ჯემ! აქ ვარ! დამეხმარე! ეს რა არის? ქაპანგი! არა, შენს უკან! ადამიანი! ჯანდება! წადი! უთხარი რომ წავიდეს! წადი, იდიოტო! რა თქვა? არ ვიცი, ლათინურია. რა ლათინური, იდიოტო? საიდან იცი? ლათინური ვიცი. გონი მემუქრება. ომერდა ვარტყა. არა, აჩვენე რომ ცივილიზირებული ადამიანები ვართ. ან მოაჩვენე მაინც, რომ ხარ. როგორის ველური ადამიანებს ჩემს? მიეცი რამე. მინის ბურთულები ან სხვა რამე. დაიჩოქე. და შერიგება შესთავაზე. მაყოფილია. როგორია? ოქცონს? ყველა ქოქოსი შეჭამე? იდიოტო! ღმერთო! ღმერთო! ღმერთო ჩემო! გაგიზდი? მოწამლულ ისრები რომ იყოს? ახლა ჩემი დრო. გეგონა რომ შენი გაფუჭებული სათამაშოთი მომკლავდი? დებილი აბორიგენი. არა. არა, არ გინდა. ვერ შეძლებ ლამაზო. ლამაზო არ დავიძახო. კარგი გუგა, მაგრამ მაინც ვერ შეძლებ. გაეთრიე. და როგორ ჩამოხვალ? რა დიდი პრობლემაა. გაეთრიე. თვითონ ჩამოვა. კარგად. მართლა წავიდა? ჩანდაბა, როგორ ჩამოვიდე? ლენა, როგორ ხარ? იდეალურად. ცხოვრებაში ფეხებით დაკიდვის შანსი იშვიათად გვეძლება. მარტო დამტოვა. არც კი შემობრუნდა, წარმოგიდგენია? ასე აღარ შემძლია. ეს ნამდვილი кошмарია. ნამდვილი. ჯემ, ასე მოქცევა არ შეიძლება. ჩვენ ერთ გუნდში ვართ და ჩვენი ანებს არ სატოვებთ. ნოყვირით არ მქცემ. კარგი, მოდი ვიჩხობათ. ეს ყველას დაგვეხმარება. ხო, არც თუ ისე ცუდი არ შევანია. Can you listen to me? It's time to shatter the illusion.
გამარჯობა. გამარჯობა. აბა, მაგარი მუსიკა არა? და? მაგარი მუსიკა ამეთქე. ნამდვილად. ძალიან მაგარია. ძალევ? კი, რა თქმა უნდა. კი. აი, ჩვენ ძალში ვართ. როგორ ცხელა? ვიცი. აბა. ხოლო ცათი თუ მთელი ღამით? როგორ ჩენგინდა? ისე მომინდება, რამდენსაც გადაიხდი. მაშინ ამას მიიღებ. სერიოზულად. მთელი ღამით თუ გინდა, დიდ ფასდაკლებას შემოგთავაზებ. მაგალითად, 300. კარგი, ორი სი იყოს. ნაკლები არა. რა? შენი ფიქრი რომ ბაიმანი იყო? დედად მეკუთნე. თუმცა შოკის გამართვა შეიძლება. Ja, na, უკვე გძინავს. უნდა გელაპარაკო. Ich wollte ein bisschen quatschen. Laparaki minda. Ქენი ახალგაზრდა პრინცესა დარის. სასმლის მოსატანად წავიდა. ვინმე დანატოლი იპოვეთ. მათთან ერთად რა გავაკეთო? ილაპარაკეთ. რაზე? პენსიაზე? ბილის პროტეზებზე? ეუდანელი ხარ, ვიფიქრე რომ პაემანი გვექნებოდა. შენ კი ამ დებილთან ერთად წახვედი. ხო? რამდენი უნდოდა? როგორ ბედავთ? ნუ მატყუებ. ნარკოტიკები ქურდობის ბრალდება პროსტიტუციაში შემჩნეული. პროსტიტუცია ჩემი საქმე არ არის, პომადაკი მაღაზიაში. სერბინგის მასწავლებელზე ვლაპარაკობ. თქვენი რატომ ღაც არ მჯერა? რამდენი მიადგილოს დევრიგე? ფაშისტი. ნერვიულობდი. უეცრად იმ ბიჭთან ერთად წახვედით. ჩვენ კი ერთად მივედით. უბრალოდ გართობა შემოგთავაზეთ. არ მინდოდა რომ მათი გეგონათ რომ ჩვენ ბაიმანი კონდა? კი. მაგრამ ჩემთვის ამეთად მოხუცი ხართ. ჩვენზე 2 წლით უმცროსი ვარ. საიდან იცით რამდენი წლის ვარ? 44-ის. შეურაცხყოფად არ მივიღებ. საკმაოდ დალიეთ. რა გინდა ჩემგან? ქენი უგეგეცნობა მინდოდა, მაგრამ საკუთარ თავზე იმდენად ფიქრობთ, რომ ამის პატარა შანსიც კი არ მაქვს. დედობაში ცუდი რა არის? ასე ცუდია, რომ პატარა გოგონა აღარ ხართ. მე ძალიან მიხარია ფრაუ შნაიდერ. და ღმერთის წყალობით, შემიძლია ოჯახის რჩენა და არა მათი ფული ცხოვრება. ჯიბის ფულს მომცემთ? რა შეიძლება ფოტოს? დედის გამოცნობა ძალიან მარტივია. ძალიან. ვერძენო. მინდოდა მეთქვა რომ? რა?
არ მინდოდა ესე გამოსულიყო. შვიდობა გეწყობს. ჯეიმს ოსტორგს სინდისი გაუჩნდა. სხვა პრიმატებს კი ამისთვის ათასობით წელი დასჭირდათ. კი, ყველაფერი გარგადაა. გარგად ხარ? ჩაულებრივ ძალიან იშვიათად ვტირი. არაფერია, ყველა ქალი ტირის. შია? ცოტა. მადლობა. მადლობა დიდო ბატონო. რა? თქვი მადლობა დიდო ბატონო. გაგიჟდი? ჯერ კიდევ იდიოტი ყოფილა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ღამით დამესიზმრა. ტერორისტი ენლისი? დიახ. თქვენთან ტერორისტი ბადერი მოვიდა. ანდრეას. გუდრუნ. ჯემი ჩემს კვეცნობიერში შეიჭრა. მისი დახშობა. დახშობა და? სულ მარტოა. გძინავს? კოშმარი და მესიზმრა. მეც. რა ხდებოდა? ისეთი არაფერი. შენთან? შენი საქმე არ არის. შეგიძლია უბრალოდ მითხრა, რომ აქ მარტო ყოფნა გინდა. სულელო. ის მოკლეს. მაყოფილი ხარ? რა? ვინ? სად? დედა ჩემი. დაჯგუფება დაგვისხათავს, რომლის ყოფილი წევრი მანამდე მამა ჩემა დააპატიმრა. არ ვიცი როგორ შეძლეს, მაგრამ უბრალოდ ეს როლის გასტროლის ხმა გავიგე. მისგან გავიკეცი, მაგრამ ყველგან სისხლი იყო. ყველაფერი სისხლში იყო. მოკლედ მოკვდარა. მამა ჩემი გაგიჟდა. ახალი სახელები და პასპორტები მივიღეთ. გადირის კლანის გაგონებაზე ჭკუიდან გადადის. ამიტომაც მოწმეთა დაცვის პროგრამაში ჩავერთეთ. მოწმეთა დაცვის პროგრამაში ხართ? კი, ადრე მუსტაფა მერქვა, ამიტომ ყველაფერს თავისი პლუსი აქვს. რაცაკ მოხდით ყოველ ღამით მესიზმრება. კარგია, ტრავმასთან გამკლავება კაგი მარტივდება. ტრავმა არ მაქვს. განგებ გავაკეთე. დაიწვი. ეს ჩვენი ჩანთა არა? ხო. იგრაციადებს. კაცურე. მე? შენ დატოვე წყალთან. შენ უნდა დარჩენილიყავ იმასთან. Иди. Рагаца ставабиче. Убралот гацуре, карги? Стади. Трапат, дай каргиба. Гачумди. Страпат. Страпат, миди, миди. Джандеба. Звигени. Ра, сад, умроб. Зургсукан звигения.
გამოწური, გამოწური. აკეთ სტრაფად. ჯემ. მოკალე? ერა ფერია. მარტივი იყო. ხო, რაღაც პატარა. საერთოდ საშიშია? ზვიგენია. ზვის მონსტრი. არა საყვარელი ზვიგენი უკვე. იქნებ უბრალოდ მადლობა მითხრა. მადლობა. იმისთვის რომ სასტიკად მოგალი უბედური არსება. და არც კი გიფიქრია მის ოჯახზე. არსება რომელიც წელმა ჰოლივუდმა მონსტრად აქცია. შენ რაღაც ეკოსირებული ხარ? გითხარი რომ ეს პატარა საშიში არ არის, შენ კი მაშინვე გაბრაზდი. საიდან დავიცოდე საშიშია თუ არა? საზღვაო ბიოლოგიის დოქტორი გიერ ვარ. დოქტორს არ გავხარ, საერთოდ. დერა. არც დარეკნები არიან დოქტორები, მაგრამ სიცოცხლეს ინარჩუნებენ, როგორც მე. როცა 20 წელში მამაჩები დაბრუნდება, აქ ვიჯდები და გავირუჯები. ჩემს უკან კი თქვენი საფლავები იქნება. ვერ წარმოვედგენდი ასეთი აგრესიული თუ იყო. კარგია რომ ჯემზე ბრაზდები. იდიოტია, შინაც უნდა მეგუჩინა საკუთარი ადგილი. ფეხი. შენი გადარჩენა უნდა და თავისი ტერიტორიის მონიშნას ისე ცდილობს, რომ მალე მთელ კონძულზე მისი შარდისონი იქნება. ცურვა არის ის, შენს გადასარჩენად კი გაცურა. მარცხლა? დედა ჩემი ჯემის თვალწინ მოკლეს. ვიცი, ტბაზე. მის გადარჩენას ცდილობდა. მისი ხელი ეკავა, მაგრამ ძალა არ იყო. შემდეგ კი წყალში ჩავარდა. და ჩაიძირა. როცა წყლიდან ამოიყვანეს, გალურჯებული იყო. მას შემდეგ წყლის ეშინია. Chance to make him mine. You take me in your arms. Suddenly I feel lightheaded. Room is spinning, I lose my senses. მინდოდა. ზადი. ეს რა არის? ასე ცოტად გამავიყურები? არა. თითქმის ჩვეულებრივად. იზირო მთებსაც თვალები აქვთ. ასეთი აქამდე მომხდარა. კი, ყოველ უქმეებზე. რა თქმა უნდა არა. რაღაც ხამიანს დავაბიჯე. სადღაც დავიკითხე რა შემდეგ მოხდება. გონებას დაკარგავს და გული გაუჩერდება. ფეხი მოვაჭრეთ, რათა ხამი არ გავრცელდეს. სად უნდა გავრცელდეს? ძალოსანი დანი აქვს. რაიმე. ანტიალერგიული სჭირდება. კი, არ გიძვირფასო. მივთები მომეცი. რატომ? ველურებთან მივდივარ. კანიბალებთან? თორემ თავია უფეთქდება. ჯემ, ეს საშიშია. უკვე ბევრჯერ გადავარჩინე. ყოველად ხომ არ მიშრომი არა? და ჩვენ? აქ და მელოდით, ვინმე უნდა გადარჩეს და ამის შესახებ შვილებს მოუყვეს. გარგებ ხარ? კი, კიდევ ერთი დარტყმა ვერაფერ შეცვლის. გული მერევა.
to think I had the answers to everything. But now I know life doesn't always go my way. I'm not a girl, not yet a woman. All I need is time, a moment that is mine, while I'm in between. I'm not a girl. Με το receiver, όρμαντς τα ότχη της λίστας, χέρις τα λεβα μήντα. Σέμα μη έρθεις, Δέμπη. Սեսիեմ ունուվ ատքենի գացնը բպրայուշ նեիդեր։ Չեմ դուշաց, հերոս թուրկ, սխոտաշորիս էրց աստում ռոշիվ ծխորապտա։ Համեմ շի դոբիս։ Չեր ատրայա։ Նամ դուլատ, դիդի ռայո դենոբիս բահիմ նեբիս սինդրոմիամ։ Ջեմ, սանավ մոգ ուտեպի, բոտիշիս մողտամինդա։ Գաչում դի հերմը ուտեպի։ Ձալիան մամացորատ մոյիքեցի, ռոցա իմ զույգենթան բրձոլաշի ճայեպի։ Չեմ իմ թավարի պրոբլեմա իսարիցրոմ դախմարեպիս միղեպա արշեմիցլիա։ Ջեմ, սանամ ծոցխալի վար մինդարոմ մատլուպա գադագի խատո։ Իսետի արխարոգորից մեկոնա։ Շեն սանդո, մամացի, դա սեկսուալ որի խար։ Մե պլիր դավեպի։ Արա։ Կարգի էր այդգան ձուզու էպ զետի դիտուալ իգոքս։ Ջանդապա բոնգո, տետր է ուլի գագիտ է։ Հո, գարգի։ Սրածելի ամեստույ սարպիս ավլի է, ոլգան շենի պենիսիս սախվով է բիղլի է։ Դախմարի բեմ ջիրդե բեմ։ Դաղացես դեղ աբիջա։ Չանդապա տքեն ծոցխալի խերտ։ Սախվարելո ասետի բեբերի ծարվար։ Չեմ տույս այի բոտի շուք է բամ ունդոդը, դիեր մանում լոտ լոբարակով։ Հո, դանում շտատլի դանուվար։ Կավին է խետրոգուր մոգլես։ Հա, արա, ուբրալա չեմիք մարի ուրս մի խուրատտա, ծատատի վիխմա ուր է, ռա մողթա։ Բոնգոսը նուգ ավրազ դեպիտ, զոգջեր կոնձուլզ է տուրիստեպի չամոդիան, մաս դամամամիսկի մատի շեշին է բա ուղարդ, այս պարազիտեպի չամոդիան, խոլոպեր սապին ձուրեմ են, ասև է թավիանդ պրեզերվատիվ եպստովեմ են։ Ասե է, էր Սկիմ նեղ ուլի արիքն է բա, ուծեպ կագի կետեպ։ Այի ասե։ Ես էիքի կանիվալիպի արխարդ։ Բոնգո իղո, մագրամ թավիտան գավզարդ է։ Սի մարձ լեկիտ խատ ադամիանիս խորսի ձալի են արուղարդ։ Անձրեր ատկմա ունդեղ թե բոտամագրամ, խողոտ մողուցև սատա սուստեպս ճամտն են։ Ձալինում շույդոբիանին տեկ է թիլի ադամիան է բիարիան։ Ակ մատից խորիբիս տիլի շեսաս ավլը չամովետի։
მაგრამ შემდეგ ბონგოს შევხვდი. ის ჩემი დათუნია. ჩემი დათუნია. ზეღვერილო. ზეჭმელი. ისევ ღორი. ტურისტები. საყვარელო, ეს სიმპატიური და მისი შეყვარებული ავიაკატასტროფაში მოკვდნენ. ქოხშია, შიმშილობდნენ. იღავით, მაგრამ ძახვალთ. დრო სჭირდება გახსნისთვის. სახაზე წაუსვი, დაეხმარება. მაბედი, მაგრამ უცნაურად გამოიყურები. ფრაუში. დიახ. რაცია გაქვს, შობლებს რომ დაუგავშირდეთ. მაბედით არ გვაქვს. არ გაქვთ. ტელეფონი გამოდგება. წინ ნული აგრეფე. ლენა, ტელეფონი მოქვს ეს. შობლზე არა. როგორც მოხუცმა. მეტი გინდა? გეყობა სასაცილო არ არის. თურქი პოლიციელია. ჩემი იმიჯისთვის კოშმარია. ორგაზმის კურსებზე ეს რომ თქვა გამანადგურებენ. შეგიყვარდა? ამას არ ველოდი. ხმელთაშუა ზღვისპირეთის ბიჭები ცნობილნი არიან თავიანთი ეშყით და სამბათი, ან რასაც თურქებიც უკავენ. თევზი მომიდან ეს. აქ ისეთი სიიაფეა, ყველაფერს ნომერში უკვეთავთ. ჰეროს თურქ. მეტინ. ნიღაბი მიკეთია. არ მაინტერესებს, მიყვარს ნიღბები. დიახ. შესანიშნავია. ბავშვები არიან. ტელეფონი იპოვეს და ერთ ქალთან ცხოვრობენ, რომელიც ადგილობრივს გაყვაცოლათ. კარგად არიან? კი, რა თქმა უნდა. იქნებ თუ გინდა. ხვალ შევალთ. ხვალ? ხო, რა მოხდა? მაინც ყველაფერი გარგადაა. იმას გულისხმობ, რომ საჭმელი მაინც გვაქვს. აქ ბორი-ბორიზე ყველაფერი სხვანაირადა. ჯერ ტანსაცმელს ვიხდით. შემდეგ ჩვენს ნიღბებს ვიხსნით. და ისეთები ხვდებით, როგორიც ვართ. და როგორიც ყოველთვის ვიღავით. გემრიელი ჩანს. ხო, გემრიელია და სასარგებლო. იმ ცხიმი აღორს არ გავს. კოსტა ძალიან მშიერია. ხო, კოსტა გასინჯი. მიდი, კოსტა. კოსტა. მაიმუნი რა თქმა უნდა მეწოდება, მაგრამ კოსტას მოეწონა. მაგარია. ამ დღეს სულ სხვა ადამიანები გავხდით. კუნძულმა შეგვცვალა. ამის თქმა სხვა მაღლა ვერავინ ბედავდა, მაგრამ ავიაკატასტროფას არავინ ნანობს. ავიაკომპანიის გარდა.
ეს რა არის? თავისუფლება. ისმინე. რაღაც უნდა გაჩვენა. დამხოლ? Alles klar. კარგი. ერთი კითხვა მაქვს. ამისთვის მზად ვარ? Hey, noi ich gerade Zleria. Wir brauchen hier ein bisschen was stärkeres. Und ich esse nicht mehr. Kargat. Mach dich das ein. Aber du sie haben nur Rosa Schneider, Arasruqopili, bitte. Gogos verbaulaufs. Ambobin Delfino Therapie da gekhmareba. Machen. Tschawalebiskan kholod arti sargeblis migeba sheizleba. Sheizvata? Jama. Ragats khomunda igos. რაც და დამიხმარება. სიკვდილის წინ შეიძლება თქვა. ენა აღარ მეპმებოდა, მაგრამ სიმსივნე დამემართა. Nein, jetzt kann ich endlich richtig reden. Jetzt habe ich schon Krebs. Raborote khar. სიკვდილამდე რისი გაკეთება გინდა? Etwas was du tun wollen würdest, bevor du stirbst? Ada. Шехе дирело мазисена биро. Миси часла арасдрос миқварда, маграм эс. Себени ирод мец эс ром. Мис мине. Икнем дацгабамде шесаферизи ганцоба шевкнат. Да ганцоба акиде киде гачумди. Мне гонаром მეტად ინტერაქტიული პროცესი იქნებოდა. მეტი ინტიმით. შესაძლოა დამდა გარბაც გავაკეთოთ, მაგრამ პირველი ჯერისთვის არც ისე კარგი იქნება. ასე არა? თავი გამოცდაზე მგონია. ვერ ხვდები რა სამბო. ხომ მითხარი, რომ რაღაცის ჩვენება გინდოდა. სექსი რომ დომოდა პირდაპირ გეტყოდი. პირველი გერმანელი ხარ, ვინც ამას ნახულობს. ურადღებით იყავი. Meine Eier sind noch größer als mein Stolz, Alter. Ich fahr Jetski am persischen Golf. Junge, ich knall Bitches wie Jessica Alba. Du knallst nur Bitches, so hässlich wie die Walter. Brille von Gucci, Anzug Armani. Uhr ist ne Breitling, Schwanz ist Ferrari. Mücken denn scharf wie Wasabi, wenn sie mich sehen. Ich fix sie und geh, weil ein Gangster nicht schläft. Bitch, guck in die Hose, das Monster von Jam. Für das Ding ist sogar das Ozonloch zu eng. Frag Christina Aguilera, wer der Größte ist. Ich bekam den Mutter, komm herunter von meinem Döner. Ich chill mit Nutten am Pool. Was bitte was willst du Hurensohn tun? Jam ist der Boss und zerfickt jede Crew. Du Bastard, deine Mutter ist schwul. Und? Aber? Ist es Parodia? Als Prozent ihr nicht hier? Oras Janitzki. Wer mich hat? Ironia. Komm, geht her, Gorego. Ruhilat. Oh, okay, Guiania. Gargim geht hier. მის მინე ჯემ, ეს სიმღერა 1 ევროსაც არ მოგიტანს. რეპში ნამდვილად ვერ ერგვევი, ჩემს გრძნობებს გამოხატავს ემოციებს. ხო? არ ვიცოდი რომ ყოველდღე აუსთან წეულება გქონდა და რომ შენივე შენი სასქესო ორგანო ოზონის ხვრელში არადევა. შეუძლებელია, რადგან ოზონის ხვრელი უზარმაზარია. შენს ძმებს კი არ ყოფნით მამაცობა რომ გითხრან. გითხრან რომ შობს სწავლას მიხედო, ვიდრე ამ სუნელური მუსიკით დაგავდე. და მიჯერე ჯემ, გერმანიის 50 ცენტი ვერ გახდები. კრედო მომბო ფამას. საკუთარი თავი ყველაზე ჭკვიანი გონია. ყველაზე ჭკვიანი. ხო ჯემ. სპორტული გაზეთის კარტა სხვა რაღაცეებიც წაიკითხე. კარგი, გამოდი სულელი ვარ. სულელი მიგრანტი რომელთან ლაბარაკიც გიერ შეგიძლია. მაგრამ იცი ყველაზე მეტად რატომ ბრაზდები? ჩემთან სექსი გინდოდა. Your dreams away for now. I won't see you for some time. I am lost in my mind. I get lost in my mind. Mama once told me you're already home where you feel love. არ ვიცი რის გამო ვიყავი უფრო ცუდად. სინდისის კენჯნისგან თუ იმ საშინელი მოსაწევისგან.
მისი წაკითხვა უნდა და Has that brick lane coming? Has your engine running? Is that bridge getting built? Are your hands getting filled? Won't you tell me, my brother? Hey. დაძინება საკაპირებ. Ადა. ხუთ ვერცხლოვიან სესუმროში. ორ ადგილიანი ნომერი აიღე. და ხმამ ახლა წამიკითხავ. ეს რა არის? სიტყვები მანდია და სულთანი გახაზული გაქვს. იეგ მურმა უკვე მითხრა. რა? ყველაფერი მითხრა. ჩემთვის გითხოლობდი? რათა შთაბეჭდილება მოგეხდინა? არა. ჯემ, თუ ცდილობ, რომ უკეთესი გახდემ, მაშინ... მეც ვცდი. მართალი ხარ, დამშვიდებას ვერ ვახერხებ. შესაძლოა, კომპლექსები მაქვს. შესაძლოა. შესაძლოა. დაქჭირს. მოსაწევმა მოქმედება დაიწყო. იმაზე მეტად, ვიდრე მეგონა. რამდენჯერ მოწი? შორს ნუგე ზურე ლამაზო. ლამაზოს ნუ მეძახი მეთქი. იმიტომ რომ ეს ძალიან ახმაგზნებს. გეგჟდი. ახლა ვინ არის კომპლექსიანი? კოცნა ძალიან კარგად გწოდნია. ეს ხვირია. მაპატი, კოორდინაციის პატარა პრობლემა მაქვს. დერწმუნებული ხარ? თქვენ სამიდან რომელი მესთან მაინც? მაგრამ თუ მართლა მოგწონ ვარ? თუ მართლა მოგწონ ვარ? სექსია. როგორ ჩაიარა? კიდეული იყო? ჯემ. გეთრი. უნდა ჩავიცვა. ხუთ წუთში ჩანჩქერთან. კარგი. შენ სადიყავი? სახლში პირველი ნახევრისკენ დავბრუნდი. კოსტაკი მეთხანს დარჩა, როგორც ხედავ. რომ ხედავ? გამარჯობა. ეს რა არის? ეს სუზია. სეუზ მისგან გადავარჩინე. სუზი, ჩემ? სუზი? სუზი, ჩემ? სუზი, იაგმურ. აი თუ რომე როგორი ყოფილა პირველი. როგორ ვამბობ ამას ჩემს შვილებს, თუ თითქმის არაფერი მახსოვს. მოიწონა. არაფერი უთქვამს. ჯემსა და ლენას სექსი ჰქონდათ. ხო, ჯემ, მოგეწონა? ო, ჯემ, მოგეწონა? გაჩუმდით. შესაძლოა არაფერი ჰქონიათ. საწვალზე სისხლს ვერ ვხედავ. გცემ, გაიგე. უპრობლემოდ დავიმორჩილე. ეი, ჯემ, სანაძლეო მოიგო? ხო მოიგე. სანაძლეო? დებილია.
წვეულებამ როგორ ჩაიარა. ხო, მაგრამ ახლა ბადერე პრობლემა მაქვს. არდე მეხმარები? იაკმურ, დამეხმარე. Spät bist nicht. Ding nicht ab. Asse tiram როგორ შეიძლება? Ich will. Trali wiqavi mabadi. Arzki momentona. Ene agar mebeba. Was war das denn? Gese utseria. ABDE ein Döner mit scharfer Soße Tomaten. Tsrase usis gareshe. Chendeba gaige. Gamomivide ulabaregob. Shen chemi? Shen chemi? Sas. Sas zauli khar. Aram gonia. Du gedurchebiti egmur. Würde ich dich gerne. Kann ich mich nebi? Zolat wer gamoqobi Kosta. Mama amis uplebas ar momtsams. Mashin kinoshi tsavidet. Bevshebo. Jim. Ye egmur. Mama. Akvart. Gamarjoba. Nas shemdeg rats chuen choris moqta? Vipikre rom ragats guakavshirebda. ოეცრად კი გავიგე რომ ეს ყველაფერი სანაძლეო იყო, იდიოტო. რა დაგიმართა? რა მოიგე? სნიგერსი. სნიგერსი? ჯენდება. კარგად ხარ? ამაში კარგი არაფერია, იდიოტო. გაიგე? ლენა, შენ არასდროს გაიგე, ეს მხოლოდ კუკა. დედიკო. კარგად ხარ? კი. დროულად მოხვედი. სანამ ვინმე დაშავდა. Ich will adres Herr Osturkimova schwiltan ertat. Jer erti dgit gvian chamoqvadit rata dagesvenat. Shemdeg albaneltan seksi gkonda akhla ki am ghortan ertat vakhshmobas mtkho. Mas sarto daritsnam. Jemi agori. Itsi karki ikneba shen da jemi tu sherikdebit. Ratsa ronda momqdariqo. Akhla vegetqvi sarto araperi ar momqdara. Da shen tvis aseti ragats is kitkva minda. შენი რა საქმეა? მე დამეტინს ერთმანეთი გვიყვარს. მე რა? მე რა შუაში ვარ? კვირაში ორჯერ გავისეირნებ. შეიძლება შევხვდებით. შეიძლება რამდენია? ხუთჯერ? იმას გულისხმობ რომ იქნების არის ვინც მჭირდება. ნაშვამი ხარ? ხო, ბედნიერებისგან გუკა. ახალი ცხოვრების მასთან ერთად დაწყება შემიძლია ძვირფასო. დილით მას აუზმეს მომომზადებს აღამოს კი ჯურჯელს დავრეცხავ ტანსაცმელს შემდეგ გავაშრობ. ოთხ დღეში შეყარება არ შეიძლება, ეს შეუძლებელია. ბახშამზე გვესტუმრება. და ბუდას წყალობით ერთი ოჯახი გავხდებით. შხაპი მიიღე. ეს რა არის? არაფერი. არა.
Alter, ist das ein... Kostas zu gesehen, nicht? Sag mal, Kostas. Nur mal drüber. Ist das ein Deba? So, wo ich bin, ne? Ich bin nicht so, aber ich bin nicht so, Sarah. Ist bunt, ja. Kinder, um gerade das Jacket? Geh, Sarah. Da ist Moses Rigaba da jetzt. Also, du bist ja nicht mehr so. Kinder, um Moses. Kachum, die. Du bist ja nicht mehr so. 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 Gergi, was sind die Magibratzer in der Zerim? Brief. Meine Gemma Zirpasso, Lena. Ah, da geh ich um, Marwar. Twitter und Wettwe. Dann setz mir lieber mit einem. Strolle Relaxation ist durchs Obrode Obroch, Matschai und Ket. Gergi, Ayase. Was ja? Akrasakate. Mechum, nervig, Obdi. Твит принявище сагэб габиге. Приден ме. Задар харвици яра ушевс ყველა ფერი გარგადა. Азри яр экс сад. Азри яр экс родис. Ми ყოველთვის შენთან ერთად ვიქნები. Карги гамеше машинеб. Албат ჩემი ახალი антидепрессантის ბრალია. ენერგიით ვარსევს. Кемერჯიბა. Ракинда. იმ გამათის შესახებ დანაშაულის აღიარება არ მიყვარს ლენა. არ მიყვარს, მაგრამ მართლა ვერ შევამჩნე. ახლა კი წადი. მინდოდა მეთქვა. ბაემანი მაქვს, ჩემი შეყვარებული ჩამოვიდა. შეყვარებული? ფრიდე, სომელო. ნერვიულობს, რადგან პირველად გვექნება. ჩვენი კავშირი კონძულზე კი უბრალოდ Sakuror to Romani igo. Aseram? Ciao. Seriozulo tkvi? Ratma unda. Chemi gdznobebi temashob. Khoda es chvens asakshi normaloria. Ragats unda gavageto. Jemos turktan erta tskhovrebas ver shevzlab. 4 saati maqs vakhshmovabde, sadats am origijiden romeli me khortsinebaze daizqeb saubars. Мы отсмотрим этот датчик программы. Полиция. Гиба хоть гадир. Джем. Ягмур. Дам шутти. Кен შეიძლება ასე ციტყვას. Კარგად გამოიყურები. მეტი ნალემავა. ცოტა აგვიანებს. ის ხო პოლიციელია. იმედი მაქვს არაფერი მომხდარა. ოსტურკი, შეგიძლიათ კიდევ ერთხელ დაურეკოთ? მაბედიეთ, მაგრამ ოსტურკები ჩვენი სასტუმროდან გადავიდნენ. To me, bring back, oh, bring back my bonnie to me, bring back, Iagmur. Oh, bring back my bonnie to me. Es uke sexy, ah?
Es sad arī seksi. Džemos turktan seksi ar mkonia. Man saqolze damazvina da mteli ghame miqurebda. Meki qualaperi gavabuja. Gaxsavs rotsa mshoblebisa da shvilebis konfliktebze da mshoblebis mier gamoqenebul dashjis metodebze saubrobdit. Ჩვენ შევთან ხვდით, რომ დაჭის ტრადიციულ მეთოდებს არ გამოიყენებდი. ჩორჩოლით მითხარი. და დაჭის რა მეთოდები ვახსენე. საშინაო პატიმრობა. ტელევიზორის ყურების აკრძალვა. ჯიბის ფულის ძარცმევა, კარგი, დაპირების შესრულება ძალიან მნიშვნელოვანია. რათა ერთმანეთს ყოველთვის ვენდოთ. გავიქცეთ, ტაქსი გჭირდება. გავიქცეთ. შენი ვამაყობ. იმიტომ რომ სიმართლე გითხარი, არა იმიტომ რომ ნარკოტიკები პირველად გასინჯე. კვენი ახალი გასპორტები, სახელები დაიმახსოვრეთ. მარიანა? მაგნუსი? ამუნცენი. რა საშინელი სახელებია, თურქიც კი არ არის. ისინი თურქულ სახელებს ეძებენ. ახლა ორი წლით უმცროსი ხარ. ჯემ, მაგნუსე. ნორვეგიაში შესანიშნავის გოლებია. შენს ატესტატს საბოლოოდ იქ მიიღებ. არ მინდა მაგნუსი მერქვას გასაგებია. ზათვალი გაიგეთე. ოსლოში არ მინდა. ოსლოში ესანიშნავი ქალაქია, მარიანა. ყურადღება. ოსლოს რეისზე ჩასხდომა იწყება. შეჭერდით, ჯემ, მეტი. ჯანდება ბიზნეს. დორის მაბადი ეძალი უწყარ, მაგრამ ქვეყნიდან უნდა წავიდეთ. დამშვიდობება ტირილი და მსგავსი დრამის მოწყობა არ მინდოდა. ამას თქვენი უსაფრთხოებისთვის ვაკეთებ. თქვენი ნომერი მე დავარბიე და კედლებზე წარწერები გავაკეთე. თქვენთან ერთად ცხოვრება ძალიან არ მინდოდა. მაბადიეთ. არის. ჩემ ეშალა. ხო. არ გეწყინოთ. რომ გითხარი, როგორი საშინელია. ეს სასტიკი უპასუხის მგებლობა და სულელური საქციელია. არ ვიცოდი სათვალეს თუ ატარებდი. სამაგიეროდ კარგად ხედავ. ფრიდერი ჩემი შეყვარებული არ არის. ის იდიოტია, შენც, მაგრამ შენ ის იდიოტი ხარ, ვინც მიყვარს. რა? რესტულელური სიტყვა. ვიცი, რომ სექსი არ გვქონია. მაშინას ვემიღები. დაიმახსოვრებდი, როგორი უსიამოვნო იყო. პარტნიორს გააჩნია. თქვენი ყურება სასაცილოა. ყველაფერი ჩაგეშალა. მაგნუს. გაჩუმდი. აი, ასე გახდა ორი არასრულყოფილი ოჯახი, ერთი ბედნიერი. ეს პირველად მოხდა. Thank you.
Кай, сечни ли бе? Че тец моят мине? Вин не мърм да мине хос. Убралът му зих часла. Аре. Филм сахмова небнин сахио беби. Александре Курасбедияни да Тео Нахведелидзе. Хмис режиссори Зура Гоглияни. Таргвна Нико Шербашидзе. Филм сармогит гент Аджара Беткоми. Гахмова небулия Аджара Неткоми смир. Unterwäsche. Stolz auf dich. Hast du Fragen? Willst du vorher kurz reden? Nein. Und wenn du jetzt bitte nicht länger vor der Tür stehen bleiben würdest? Okay. Okay. Hallo?
Mein Vater ist ein Cop, ich Boss vom Block. Alter, ein falsches Wort, du hast ein Loch im Kopf. Kalaschnikow, goldene Kette, weißes Unterhemd. Deine Mutter kriegt einen Schwanz im Mund, wie im Dschungelcamp. Guck mich an, ein Kind von der Straße, das mehr Geld mit Schnee macht als die Winterolympiade. Frag ihn vom Pappberg, er fickt wie Kraftel. Jam ist der Grund, warum man nachts besser abstellt. Ich chill mit Nutten am Pool. Was, bitte, was willst du Hurensohn tun? Du willst das Laden, dann, dann guck mir doch zu. Du brauchst doch bestellen deiner Mutter den Bus. Wie alles funkelt und glänzt, sie wache macht. Ich bin kein guter Mensch. Jam ist der G, der mit Schwanznutten springt. Hurensohn rennen, Hurensohn rennen. Und meine Eier sind noch größer als mein Stolz, Alter. Ich fahr Jetski am Persischen Golf. Junge, ich knall Bitches wie Jessica Alba. Du knallst nur Bitches, so hässlich wie die Walter. Brille von Gucci, Anzug Armani. Uhr ist der Breitling, Schwanz ist Ferrari. Nutten werden scharf wie Wasabi, wenn sie mich sehen. Ich fix sie und geh, weil ein Gangster mich schläft. Bitch, guck in die Hose, das Monster von Jam. Für das Ding ist sogar das Ozonloch zu eng. Frag Christina Aguilera, wer der Größte ist. Ich bekam den Nutter, komm herunter von meinem Dönerspieß. Ich chill mit Nutten am Pool. Was, bitte, was willst du Hurensohn tun? Du willst das Laden, dann, dann guck mir doch zu. Du brauchst doch bestellen deiner Mutter den Bus. Wie alles funkelt und glänzt, sie wache macht. Ich bin kein guter Mensch. Jam ist der G, der mit Schwanznutten sprengt. Hurensohn rennen, Hurensohn rennen. Ich chill mit Nutten am Pool. Was, bitte, was willst du Hurensohn tun? Jam ist der Boss und zerfickt jede Crew. Du Bastard, deine Mutter ist schwul. Yeah.